დახართ. დაშვებით. მოგესალმებით. დიდი სიტყვათი და სიყვარულით და სიცხით ათენიდან. ჩვენთან დილიდან ცხელა და ისე მიხარია, გულს მითფობს და საერთოდ მაწყობს სიცხე. ზურასგან განსხვავებით. დღეს ადრიანა თავდექით, მოვილია საქმეები მეპირადად. ზურაბატონს ეძინა, არ შეგუშალე ხელი. და მოვემზადეთ მოლი გავასეირნე და წამოვედით მარიბებოსთან, რადგან მარიბებოსთან არ ყოფილა ორ კვირაზე მეტია თუ არ ვცდები. Ну, ორი კვირა უეჭველი არ ყოფილართ. ჩვენი ქალბატონი აქ გზანდება. Hello Evelina. როგორ ახარ? სად მიდიხარ შენ? მანქანით ახრო ხარ, ეგ ვიც, მაგრამ სად მიდიხარ, სად? ვისთან მიდიხარ? ბებოსთან, ნინოსთან? ხო. ჭორიკანა. და მამიკო დაგვტოვებს. და თვითონ სამწუხაროდ სახლში დაბრუნდება. დღეს. რადგან ადრე უწევს მუშაობის დაწყება, რა მაგარია ეს გზა გახსნილი აქეთ დაკეტილი იყო და ამის წინ რაღაცა ასე ჩიხებით ვიარეთ. და ერთი სიტყვით ჩვენ დავრჩებით, ვიმხიარულებთ გავერთოთ. ამიგო წამოვატა იგულავებს. ჩვენ მეთქი ჩვენ ვიგულავებს თქო. ჩვენი თამაშებს. და მე არ ვიცი ნახოთ, შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტით წამოვიდეთ ბებოსთან, იქ ახლოს არის მეტრო და იმდენი ხანი არ ვაფიქარ. აი, მუზეუმი ვით იქნება, ახლა ჩემთვის მეტროში ჩასვლა. და ეველინასთვისაც ხათაშორის და რა არის დედა? ყვანყალებ, ყო მამა, ცუდი გზა არის. ცუდი გზა არის, მა თუნე. ცა ცუდი. ხოდა, ესეთი ამბები. არ გიკეთებ, მა ძე, საქართველოსი რო წავალ. გაჩვენდი, თორე დაიწყებენ, ახლა ისევე რომ ბერძნებსო ლანძღავთო და არ ლანძღავ, არა, გაჩვენ. ჩვენ ბერძნებს არ ლანძღავთ, გაცადოთ. ამათი ჭამ, ამათი სულ. არასოდეს არც გაგვილანძღე და არც გავლანძღავთ, რადგან ჩვენთვის საბერძნეთი არის მეორე სამშობლოსა, ვით ვის ну, შეიძლება ვინმესთვის ეს კარგად არ ჟღერს ყურში, მაგრამ რაც მომაბადია საბერძნეთი და მომაბადია. და როდესაც რა უნდა გავლან? როდესაც რა რაც უნდა ჩამოყალიბებულიყავით, როგორც ადამიანები, პიროვნება, რაც უნდა გვესწავლა, განვითარებულიყავით. თუ 11 წელიწადი აქ არ გავჩერდი. აქ მოხდა ჩვენი განვითარება, აქ მოხდა ჩვენი გაზრდა და ბერძნებისგან ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, ძალიან პრაქტიკული ხალხია და ცუდი და კარგი ქართველებშიცა, ბერძნებშიცა, სხვა ქვეყნის მოქალაქეებშიცა და კარგ მთქმელს კარგი გამგონე უნდა, ასე რომ რა ვიცი. არ ვლანძავ საერთოდ. ბერძნის ოჯახში დავდივართ ყოველ კვირაში და გვხებულობენ როგორც ოჯახის წევრს, ისე ფაქტიურად და მე სადაც მუშაობ, ბერძნები ახალგაზრდა უფროსები არიან, ახალგაზრდები. მე მაგნაირი ახალგაზრდა ბერძნები საუკეთ, აი მართლა არ ვიცი. თან მაგარი უფროსები ყავს. აი არ ვიცი, აი სიტყვებით ვერ ახსნი როგორი კარგები არიან. ნუ რა ვიცი. აი ვერ ვიძახი რა. ისეთი მაგარი. ისე ახალგაზრდებთან კარგები, მე ხლა არ მქონია ისეთი ვაჟი აქვია, რომ ახალგაზრდებთან ძალიან ხშირი აი ძალიან კარგი, აი არ თა სამუშაო შენი უფროსია, მაგრამ საერთოდ ვერ ვგრძნობ უფროსი როარ. აი საერთოდ ვერ ვგრძნობ. ყველაზე მეტად მაგ მიხარია, რომ ძალიან მაგარი უფროსი არის. ისეთი დადებითი ხალხი არის. აი რამე თუ მჭირდება, რამე არასოდეს უკან არ აღიარებს. ხოსულე უბრალოდ სხვათა შორის, აი თუ რამე დაგჭირდეს დაარეკენების მიერ დროს. გუშინაც მელაპარაკა, ველაპარაკეთ. არასოდეს, აი როცა ღამის პირველ საათი რო იყო, ზურა დამირეკე. მეოთხე როგორ შეგაწოხო, რა უნდა შემაწუხო. დამირეკე როცა. თუ თვითონ ხტიპაქსილო, ბერძმაიციან, თუ ხტიპაქსილო, ჩვენ რო ხედა უკაკუნებს და. აი, ბევრი. არა. კი არა, გუშინაც. აი, ვიმეს. აი, მე ყურად გმას არ აქცე და. ვასაც. დაიყო, ვასაც. ბაბა. სულ იტაკა, ყველგანა, კაც მე საბერძნეთს კი ავლანძღავ და ეხა. ვიღაცა იყო ეთყობა ძალიან გაბრაზებული რაღაცაზე და ჩვენზე გადმოტეხა ჯოხი და ჩემი კითხვა პასუხი არ მოეწონა და ასე რომ არაუშავს. კარგ თქვენს, კარგი გამგონე უნდა. ხო, ერთ ვარო დაგიწერა ისო ზესტაფონელი ხარო. ზესტაფონელი შეიძლება მე მეგრელი ვიყოთ, გინდა ზესტაფონელი, გინდა აჭარელი, რა მნიშვნელობა, ქართველები ვართ ხალხო. არ არის ეგ ლამაზი, აი
აი ესეთი რაღაცნაირი წაკბენა ნამდვილად არ არის ლამაზი. გიდაზე სტაფონელი იყო. რამნიშნელობა ქართველები ვართ. გინდა ის გი ხო კილოს რამნიშნელობა აქვს ბოდიში და ის ძალიან სვეცკურ აღმოსავლურ იმაზე კილოზე არ ვსაუბრობთ, მაგრამ ვცდილობთ რომ კულტურულად ვისაუბროთ და რა ვქნე ხა წყალდუბოში დაბადებული და გაზრდილი ვარ და მე იმერელი ვარ რუსთავში დაბადებული გაზრდილი და სოფელი მაქვს თერჯოლაში სიმონეთში და ბაღდათი მიძახე ახლა რამდენი ძგინდა ესეც ზესტაფო იმერელი ესეც დაწყობილი მასე ვერ ვსაუბროთ და რაც ვარ ესეთი მიგვიღეთ თუ არ მოგწონთ ზოგი ზესტაფონელი იქნება ზოგი თერჯოლელი იქნება ზოგი არიან ამერიკაში ახალგაზრდები რომლებიც არ არიან ამერიკელები არიან ზოგი კახეთიდანა ზოგი იქიდანა ზოგი და აქედანა ახლა მაგაზე ხო ზესტაფონელი ხარ ამერ რაღაცები ხო დამცინავ არ არის ლამაზ მართ მე შეინახე თქვენ თვითო კაცო გინდა ზესტაფონელი იყავი გინდა სამტრედია არავინ არ და არავინ ყველა ერთი ვართ ხალხო რა მნიშვნელობა აქვს მე უბრალოდ რეგიონს მაიკო მითხრა მე ვერ უყურებ იმიტომ რომ ისეთი დრო მაგდა ის ვიდეოებს და ისე მწარეთო იმას ვარ ზესტაფონელი თუ პრობლემა არ ვარ მეგრელიც ვარ, გურულიც ვარ. ხო, რატომაც არ ქართველი ვარ? მოკლედ ქართველები ვართ ერთი სიტყვით, არ აქვს მნიშვნელობა. ზესტაფონიდან ვარ, წყალდუბოდან ვარ, რა ვიცი, სამეგრელოდან ვარ. ერთა საქართველოში ვიყოთ და ერთა ჯანმრთელობა მომწეს და კარგად იყო და ზესტაფონელი კი არა. ჩვენ კილო კავს არ ვანიჭებთ. დიდ უპირატესობას ჩვენთვის ადამიანობაა მთავარი. მეტი არაფერი, უბრალოება, ადამიანობა და არა ის, რომ რაც არ ახარ და იმას რო აჩვენებ ხალხს. მოკლედ, სადაც აუკვე დავაყენო ეხლა მე კილო და ხანი მერულა დავლაპარაკე. ხანისე ხანასე ერთ სიტყვით სადაც ამოვედით უკვე მარიბებოს და ჩვენ ის ხოთ შორის კომპაქტური ეველინას ეტლი უკანა გვაქვს მე მე და ევე ერთად რო წამოვიდეთ ხო ეველი კუნა ხარ შენდადაში არ არის ძალიან სიცხე დილი ხოთ შორის მოკლემ კლავიანი მეცვა და ცოტა რაღაცნაირად თუ იმ ეველინას თვით მეთქი ხელ ჟაკეტში ჩავდებ მაინც ყოველ შემთხვევაშიც თქო და რა ჟაკეტი მაინც ხო მე კიდე ვერ გადავერთე ამ საფხულის იმასე რა ვქნა ჩვატღეზე გუშინ დამცინო და რა იმ სისკენ დასკები მაცი აყოლმე შოტღეზე საღამოს რომ ვანახე შეხედე მოთხარ ესეთი დასკები მაცი შოტღეზე ვერ ხარ შენ კარგად მაგრამ ესეთი ამბები არა მივედით მარიბებოსგან მოვედით მარიბებოსგან და ეხა ვყიდულობ როგორ ვიღებ არჩეთ როგორ ჩანვარ ეხა ვყიდულობ ბილეთს ხო დედა მეტროს ჩამოვედით. მეტროთ მივდივართ სახლში. მატარებელი უნდა ნახო? ხო და სხვათა შორის მგზავრობა ღირს ევრო 20. მინდა გითხრათ. და საათნახევარი გაქვს. საათნახევარია? დრო? კი აღარ მახსოვს, იმდენი ხანი არ მიმგზავრია? დამავიწყდა რამდენი ხანი არის დრო მგზავრობის. ყოველ შემთხვევაში ესე იყო. ანუ მგზავრობ ავტობუსით, ტროლეიბუსით, ტრამვაით, ელექტრიჩკით, მეტროთი და იყდი ევრო 20 მხოლოდ. და საათნახევარი მგზავრობ როგორც მახსოვს. ყოველ შემთხვევაში 1 საათი ყველა ვარიანტში. ძალიან დიდი ბოძი მართლა აღარ მახსოვს, იმიტომ რომ დიდი ხანი არ მიმგზავრია და შეიძლება შეცვლილია რაიმე, არ ვიცი. აი ჩვენი გოგო ცაგერ არის. ევე. დაგვიქნი ხელი? აბა თუ გამოიცნობ რა უჭირავს ეველინას. აბა რა უჭირავს ეველინას? ქიშმიში. ჭიტო. ეველინა ნამტირალებია. არ უნდა და წამოსვლა მარიბებოსგან. მაგრამ ხაბს არ ქონდა, იმიტომ რომ სადილი კარგად ჭამა და აწი. ძილი მოუწევს და თან უკვე ჩამოცხა ძალიან და ო ვაუ, ეს სუხარია. ლიფტით მგზავრობა. ხა? ლიფტით მგზავრობა გიხარია? ე? მოვა მეტრო? ო, სამწუთში მოვა მეტრო. ო ვაუ, სამწუთს დაგვიანდება მხოლოდ. სამწუთში. 3 1 2 3 3 წუთი უნდა მეტროს რომ მოვიდეს, ხო? ესეთი კვაფილია რომ მეტროშია ქალბატონი.
და მეც ძალიან ყვაყობდი რომ კარგად გაერთვება ძალიან. რა არის დედა? რა არის მე? გამოგხედე აბა. ელადო. აგერა ვარ. მოდი. ელადო. ვისაუბრებ ელადო? ელადო. ვის პატიჟებ? ეს ქიშმეში ჩვენი უცვლელი ის არის, რა ქვია. ქიშმეშის გარეშე მარიბებო, ეველინა და ქიშმეში წარმოუდგენელია. ერთმანეთის გარეშე უფრო სწორედ. სადა დავიღალე ცხელა, მაგრამ ეველინა, მაგრამ ყაყოფილები ვართ, რადგან ევემ ძალიან ბევრი ითამაშა. ძალიან კარგად გაერთა. ყაყოფილები ვართ ძალიან, რადგან ეველინა ძალიან მაგრად გაერთო, კარგად მიირთვა ბებოს გაკეთებული ქათმის ხორცი ჭყინტილობიოსთან ერთად. ესეთი ყაყოფილები მოვდივართ ერთი სიტყვით, ხო დედა? რა მოდის დედა? რა მოდის დედა? მატარებელი მოდის? აა, მეტრო მოდის, ხო? ხო? აა. რა მოდის დედა? ელა. რა მოდის დე? ჰა? No. Oh no. მოდის. რა მოდის დე? ელა. ელადო. რა ნახო დედი, რა მოდის? აბა მითხარი, რა ქვია? რა მოვიდა დე? მეტრო მოვიდა. მეტრო მოვიდა, ხო? შეხვარგეშინია. შეხვარგეშინია, შეხო კარგი გოგო ხარ. მე სარეშინია, კარგი გოგოა. აბა. აბა. ავტობუსი ხო? ოვა. ოვაუ. მოგწონს? მოგწონს? მოგწონს ხო? დღეს დიდი ხნის აკვიატებული და მონატრებული სადილი გვაქვს. ეს არის ღომი და ყველი. ყველი სამწუხაროდ არის ბერძნული, მაგრამ ჭადის ფქვილი, რითაც ღომი გავაკეთეს, საბედნიეროდ არის სიმონეთის და არის უგემრიელესი, ასე რომ ანეიტრალებს იმას, რომ იმერული ყველი არ გვაქვს, არაუშავს და აი აქ მაქვს. მარჯვნივ არის წითელი თევზი შემწვარი და მარცხნივ მაქვს გაკეთებული სკუმბრია კინძმარში. ჩემი უსაყვალესი ბებო აკეთებდა ხოლმე ესე სკუმბრიას კინძმარში და ევენა იქეთ შეძახილებში არის. და გიახლებით მოკლედ ახლა ჩვენს ღომს და თევს კინძმარის სოუსში და თქვენც თუ სადილობთ, გემრიელად მიიღეთ. დღეს ესე უცებ წამომიარა და გადავწყვიტე ვიდრე ეველინას ძინავს, გავაკეთო ხვეზელები. წინასწარ არ გაჩვენეთ ახლა ინგრედიენტები რაღაცაში დეტალურად დაგიტოვებთ. თუ რა ინგრედიენტები გამოვიყენე და რა რაოდენობით. ეს ცომი მომზადებული მაქვს უკვე და ახლა უნდა შევდო წინასწარ გახურებულ ღუმელში, რომელიც გავახურე 40 გრადუსზე და გამოვრთავ ახლა ღუმელს და შევდებ ცომს, პლუს შევდებ ჯამით ცხელ წყალს და დავაყოვნებ, რომ ამოვიდეს და ამოფუნფულდეს ჩვენი ცომი, ორჯერ მაინც უნდა გაიზარდოს ესე მოცულობაში და აბა ნახოთ როგორი გამოგვიდა. ესეც ჩვენი გაორმაგებული არა, მე მგონი გასამაგებული ცომი უფრო ქვია. ეხა ამოვაგუნდავე, პატარა-პატარა გუნდებს გავაკეთებ და გადავაფარებ ტილოს. თან მოვათავსებ შიგ თავს, ესეც ამოფუნფულდება კიდე ცოტა ხანი მაგიდაზე და მე უკვე დავიწყებ ჩვენი ღვეზელების გაკეთებას. აი ესა ჩვენი ღვეზელების ორნაირი შიგ თავსი, ერთი არის კარტოფილის პიურე,
ცოტა უცნაური ფერი აქვს, რადგან დავამატე მუსკატის კაკლეს ფხვნილი წიწაკა და ცოტა გახეხილი ყველი მაქვს დამატებული კიდე და ეს მოშუშული ვაშლი ალუბალთან ერთად და როგორ დაბუთკუნდა ჩემი ღვეზელების ცომი და ეხა გავაკეთებ და შევაცხობ ღუმელში. მზად არის ჩემი ღვეზელები უკვე ღუმელში შესაბრძანებლად. ერთი საცხობი ფირფიტა უკვე შევდე და სიჩქარეში დამავიწყდა გადაღება. ისინი არის კარტოფილიანი და ეს უკვე არის ვაშლიც და ალუბლი. და ზემოდან გადაუსვი კვერცხის გული ათქვეფილი ცოტაოდენ რძესთან ერთად. ხო დედა? და ეველინამაც გაიღვიძა და ელოდება ახლა როდის. რა უნდა ჩამო? ჩვენი ღვეზელებიც მზად არის, ვერც კი წარმოიდგენთ როგორი საოცარი სუნელი დგას სახლში. მარჯვნივ არის კარტოფილიანი და მარცხნივ ვაშლით და ალუბლით და არის უგემრიელესი. აი ამ რაოდენობის ცომით, რაც მე მოვსილე ხა, რა რაოდენობის ფქვილიც გამოვიყენე, დაახლოებით აი ამ ზომის ღვეზელები გამოდის 10 ცალი, ანუ ვაშლიანი გამომივიდა 10 ცალი, კარტოფილიანი გამომივიდა 10 ცალი. უბრალოდ აკარტევს ახლა 10 ცალი, მაგრამ ესე დაახლოებით თუ ამ ზომისებს გააკეთებთ, რომ იცოდეთ რა რაოდენობა კეთდება, მაგიტომ გეუბნებით, თქვათ თუ მოგინდებათ უფრო მეტის, ანუ 20 ცალ ღვეზელზე მეტის გაკეთება, გააორმაგებთ ინგრედიენტების რაოდენობას მოკლედ და კონკრეტულად. ძალიან გვაყოფილი ვარ დღევანდელი დღის, თან ეველი გუნამაც ისე მაცა და ისეთ კერგი გოგო იყო. Ну პირდაპირ სიტყვები არ მყოფნის. მე ესეთი გამოვიდა ჩვენი ღვეზელუკები. სად არის ეველინა? სად არის ეველინა? სად? ჰა? მოკუწკუწავს დედასთან ერთად? მე და ეველი გუნა. აჰა, განახე ეველინა. აჰა. მე და ეველინა გადავწყვეტეთ მარკეტში წასვლა, ხო? ჩანს ეველინა, ჩანს. რაღაცები გვინდა, დასავალი რძი არა გვაქვს ეველინასთვის. საღამოს რომ დალიოს, დილით რომ დალიოს, ხო? და ხალ ბახში ვაპირებთ მის წაყვანას და ხომ დაგქონდეს და კიდე ვაი ნელა. ხო და კიდე რაღაცებს ვიყიდით, ესე გავისეინოთ, მე მოუბრუნდებით მოლის გავასეინოთ და გავაგრძელებთ ჩვენ საქმეებს. დაისვენა ცოტა ჩვენ ვაკო, ძალიან ცოტა ხანი ეძინა. რო აჰან, აჰა ეველინა. რო მეგონა რომ ეველინა დაიძინავს და ჩემ საქმეებს მოვილევ თქო, ნუ რას უკაცრავად. აჰა ეველინა, ეველინა. აჰა ეველინა, ეველინა. აჰა ეველინა. დავტრიალდი ხო? წავედით ახლა ჩვენს მარკეტში. ევეს ვეუბნები წამოვიბანაოთ თქო და ესე მაგიდის უკან დაიმალა მისი ჭკუით. ევეს არ უნდა ბანაობა. ევე. იმალება მისი ჭკუით. ნელა ფრთხილად. ვიბანაოთ ევე. არა, ამდენი ხანი ციგნებს კითხულობდით, ლექსებს ზღაპრებს და ეხა არ უნდა ბანაობა, ეზარება წამოსვლა. სად შედი, სად? დაგინახე, დაგინახე. და ფეხში შველა დატანტალებს. წავედით ვიბანაოთ ეხა. მოვილიეთ ყველა საქმეები, გავაკეთეთ უგემრიელესი ღვეზელები, მაგრამ ძალიან გემრიელი გამოვიდა, ხო ევე? ეველინა მიბანავა უკვე? ხო და ეხა აპირებს ძილს, იმიტომ რომ ხვალ მიდის ბაღში. ღვეზელი გამოვიდა უგემრიელესი. და რისი თქვა მინდოდა დამავიწყდა წეღან რომ ვიღებდი, თვითონ ცომი გამოდის, აი ესეთი თხელი ფენასავით არის, ესე გადაკრული, ანუ ცომი არ არის და ძალიან გემრიელი გამოდის. მე ძალიან მომწონს და ძალიან ხშირად ვაკეთებ ამ უშუალოდ აი ამ ცომით. ხო ევე? ევესაც ძალიან მოსწონს. კაი კაცო. ესე ჩაიარა ჩვენმა დღემ. ვინკანახო? ენას არაჩერებს. მოუსვენარი, გარეთ რომ ვიყავით სახლში ძლივ შემოვიყვანე, არადა ქვეყნის საქმე მქონდა. და ეხლა ის დროა დაგემშვიდობოთ, თან სამზარეულო მაქვს მისალაგებელი. ძალიან მეზარება, მაგრამ არა უნდა მივალაგო. ყოველ მიზეს გარეშე, სხვა გზა არ არის.
და ეველინაც დაიძინებს ხოლმე ადრე არის ასადგომი. აი მედია დღეს მამიკო ცოტა ადრე მაინც მოვა, რადგან გვიან ადრე წავიდა, უფრო სწორად ძალიან ადრე წავიდა და ბუშინაც ადრე წავიდა და გვიანობამდე მუშაობდა. ერთი წამი მადროვე, მავნე. და იმედია დღეს მაინც ცოტა ადრე მორჩება. არ მაწის ხალბატონი, ბატონო. დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ხამეს გისურვებთ და შეხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ბლოგში. დროებით.